რომელი დაპირება ვერ შეასრულა მთავრობა. მე მაგას რა ჩამოყვება გენეჩი. ძალიან ბევრია ესე რომ. არც ერთი არ შეასრულა, არც ტარიფი, არც რა ვიცი ხელფასი, არც პენსია. ძალიან ბევრი რამე შეასრულა, მაგალითად ძალადობა აღარ არის. კერძო საკუთრებას არავის არ ართმევენ. ძალიან ბევრი დაპირება ვერ შეასრულა. დააგვიანა პენსიების გასდა. კუჩები ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის. მუშევრობის პრობლემა რაც თავარია არ არის მოხსნილი. ყველაზე დიდი პრობლემა რაც არსებობს ქვეყანაში ახლა. მე მგონი ნელ-ნელა ასრულებს ყველაფერს ახლა. ერთბაშად არ იქნება. ნელ-ნელა ასრულებს დაპირებებს და ნახოთ. დაველოდოთ. ვერც ერთი. მე მგონი ვერც ერთი. უმეტესობა ვერ შეასრულა. ყველა შეასრულა. არც ერთი. ვერც ერთი ალბათ. აუ ძალიან ბევრი. არც ერთი არ შეუსრულებია. ჯერჯერობით ასრულებს ყველაფერს. მე მგონი, როგორც ამას დრო ჭირდება. ჯერ მითხარით, რომელი შეასრულა. მე რაც ვიცი, არც ერთი დაპირება არ შეუსრულებია. თუ გინდათ ის ასი საწარმო. არც ერთი. რომელი შეასრულა თო? ვაიმე, მე მგონი 90%. ის ნაწილობრივ ალბათ რაღაც რაღაცები შეასრულა, იმედები გვაქვს, რომ კიდევ შეასრულებენ. ნაწილობრივ რა რაღაცები შეასრულა, არ გამოდით. ყველა დაპირება შეასრულა აბსოლუტურად. აბსოლუტურად ყველა დაპირება და შეასრულებს რაც ვერ შეასრულა აქამდე იმასაც შეასრულებს. 220 ლარი იქნება პენსიაო. ერთი წინჭადი პენსია არ მოუმატებია. ეხლა იანვარში საზოგადო პენსიონერებს 10 ლარს აძლევენ. სირცხვილი არ არის. 60000, 40000 პრემიები დაირიგეს.